ახლა ირაკლი ირემაძე, ისტორიკოსი, მკვლევარი უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით, რომელთანაც გავაგზავნებთ სწორედ აი ამ საკითხზე საუბარს. Irakli საღამომშვიდობისა, პირველ რიგში გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს, დიდი მადლობა რომ ხართ დღეს #ის სტუმარი. Გილოცავთ, გილოცავთ ასევე დამოუკიდებლობის დღეს, მიულოცავთ დღეს მაყურებელს, ასევე გილოცავთ ეთერში დაბრუნებას ამ ხანგრძლივი შესვენების შემდეგ. Ძალიან დიდი მადლობა. Irakli, ბუნებრივია საუბარი უნდა დავიწყოთ აი ამ საკითხზე, საქართველოს დამოუკიდებლობის შესახებ, დამოუკიდებლობა და დემოკრატია ჩვენი ტრადიცია პირველი რესპუბლიკის შესახებ. ბუნებრივია უნდა ვისაუბროთ, როგორია ტრადიციები, როგორი იყო პირველი ნაბიჯები, როგორ აშენებდნენ ჩვენი წინაპრები დემოკრატიულ სახელმწიფოს, აი ამის შესახებ რომ მოგვიყვეთ ეროვნული სიმბოლიკა და კონკრეტულად 1918-21 წლის ქრონიკები მოკლედ რომ იმოვიხილოთ აი ამ წლების მნიშვნელობა ჩვენი სახელმწიფოსთვის. Ეს პრინციპში ამ რესპუბლიკასთან დაკავშირებით თავი რაც დღეს ჩვენთვის უნდა იყოს ყველაზე ღირებული და რაზეც აქცენტის ასე პროგრამახილება უნდა მიმდინარეობდეს იყო ის რომ მან ძალიან მოკლე დროში რაც პრინციპში ვიდეოში ვიხილეთ ჩვენს მიმომზადებულ ვიდეოში ვიხილეთ შეძლო ძალიან ბევრი წარმატებული რეფორმის განხორციელება ну самцоро დღეს ჩვენთან ამ რესპუბლიკის შეფასება კлау ხდება იმ საბჭოთა მითების საფუძველზე სადაც საუბარია რომ თითქოს დამოუკიდებლობა ციდან ჩამოვარდა თითქოს არ სრულდა არავის ამ დამოუკიდებლობა და ამ დამოუკიდებლობის გამოცხადება მიწმეთეს არ იბზოდნენ ის შესანარჩუნებლად ეს აბსოლუტურად მითებია დაახლოებით 1 წლის წინ ვისაუბრეთ ზუსტად თემზათევში ამ მითების შესახებ და დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი რაზეც პრინციპში ქართული საზოგადოება ტელესივრცე მიგვიდა პოლიტიკური ძალები უნდა საუბრონ არის ის რომ ჩვენ ამ რესპუბლიკამ 102 წლის წინ მოგცა ის გამოცდილება რომ ეს დღესაც ძალიან მნიშვნელოვანია და ყოველთვის წესით ამაზე უნდა მომახვილებდეთ აქცენტს ეს არის თუ როგორ შენდება დემოკრატიული სახელმწიფო როგორ შეიძლება სახელმწიფო აშენდეს უამრავი პრობლემის მიუხედავად და რა უნდა იყოს თქვა დემოკრატიული სახელმწიფოს მთავარი საფუძველი ანუ ის ინსტიტუციური მშენებლობა რომელიც 1918 წლის 26 მაისს დაიწყო. ეს არის მხოლოდ დამოუკიდებლობის გამოცხადება. ეს იყო სახელმწიფო შენებლობა, ძალიან ასე ვთქვათ, მიზანმიმართული, გაწერილი პოლიტიკური პროგრამის შესაბამისად. დიახი, Irakli, ჩვენ აუცილებლად გავყვებით უფრო დეტალურად თუ როგორი წყობა იყო და სხვა დეტალებს, თუმცა ასევე გასათვალისწინებელია ის ფაქტი თუ რა ხდებოდა ამ პერიოდში ზოგადად მსოფლიოში და ჩვენს სამეზობლოში და რამდენად მოიპოვა ასე ვთქვათ საერთაშორისო აღიარება პირველმა ქართულმა რესპუბლიკამ. სწორედ ეს ქართული რესპუბლიკის ამ შემთხვევაში დარკული განსაკუთრებულია და მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენს გარშემო იმ პერიოდში იმდენად მძიმე პოლიტიკური და სამხედრო პროცესები მიმდინარეობდა, რომ გასაკვირი იყო რაიმე სახის სტაბილური პოლიტიკური ინსტიტუტების ან თუნდაც სტაბილური სახელმწიფოს ჩამოყალიბება. ეს არის პერიოდი, რომ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, როდესაც ჩვენ სამეზობლოში სამხრეთში ომი მიმდინარეობს, ფაქტობრივად სისხლისღვრელი ომი სამხრეთსა და აზერბაიჯანის სამხრეთში ქმნის სახელმწიფოებს შორის. თავდაპირველად გამოცხადების დროს ჯერ კიდევ პირველი მსოფლიო ომი არ არის დასრულებული და ოსმალეთი კვლავ საფრთხეს წარმოადგენს და სამხრეთ საქართველოს ნაწილი მას დაკავებული აქვს. რუსეთში მიმდინარეობს სისხლისღვრელი ომი, ბლოკირებულია ფაქტობრივად ყველა საკომუნიკაციო არხი, ეკონომიკურ კუთხით, იგი რესურსების მომარაგების ან იმ რესურსების, რაც მაშინ საქართველოს გააჩნდა და სოფლიში საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო, როგორც მანგანუმი და ქვანახშირი თქვა. ამ ყველაფრის ფონზე, ანუ ბლოკადის ფონზე, გარშემო არეულობის ფონზე და ომების ფონზე, რაც მიმდინარეობს ჩვენს გარშემო, ჩვენ პოლიტიკურ ასპექტმა პრინციპში შეძლო და ასე ვთქვათ, მაქსიმალური მობილიზების შედეგად დაიწყო სახელმწიფო შენებლობა. ეს სამეზობლოს რაც შეეხება და ევროპაში ჯერ კიდევ ომი მიმდინარეობს, ჯერ კიდევ არ არის დასრულებული და ფაქტობრივად ყველაფერი მოშლილია განსაკუთრებით ევროპის ნაწილში. ამის ფონზე კიდევ უფრო რთული იყო სახელმწიფო შენებლობის დაწყება და ის პრობლემები, რაც საქართველოში წინაშე იდგა, იგივე რესურსების ნაკლებობა და სხვა ძირითადი პრობლემები იყო მთელი ასე ვთქვათ, სოფლიოს წინაშე. Irakli, ყველა საქართველოს პრობლემა. დიახ, Irakli, თქვენ როგორც თქვით, ჩვენ ერთი წლის წინაც საუბრობდით იმ მითების შესახებ, რომელსაც
საბჭოთა კავშირი, შემდეგ კი რუსეთი მოკლედ აქტიურად ავრცელებს იმისთვის, რომ დააყენონ. აბსოლუტურად პოსტსაბჭოთა დამოკიდებულება საქართველოს კარგად მიმდინარეობს ამ ტიპის ტივირება. ეს მითები მაქსიმალურად აი პროპაგანდის ნაწილია და ყოველნაირად ცდილობენ, რომ ის წლები, რაც პირველი რესპუბლიკის დროს იყო, ის მიღწევები, რაც აი ამ პერიოდში განხორციელდა, მაქსიმალურად რაღაც ჩრდილი მიაყენოთ აი ამ მითების შესახებ, რომ ვისაუბროთ და მაყურებელს რამდენიმე მითი რომ ეხლა დაუმსხვიოთ პირდაპირ ეთერში. ივანე, ან ეს არის პრობლემა, რომელიც ჯერ საბჭოთა სისტემამ შექმნა მისთვის ასარგებლოდ, იმიტომ რომ მაყურებელს შევიდა უცხოთ, რომ იგი 20-იან წლებში ჯერ კიდევ საზოგადოებაში, ქართულ საზოგადოებაში არსებობდა ფოლკლორულადაც კი, იგივე ჯორდანიაზე ლექსები, იგივე ამ პირველ რესპუბლიკაზე საუბარი, მითუმეტეს 24 წლის აჯანყების შემდეგ და ამიტომ საბჭოთა პროპაგანდამ კიდევ უფრო გაზარდა ცნეხი, რომ მაქსიმალურად მოხერხდა თემების გაშალება და ეს წარსულის გამოცდილება მაქსიმალურად დაიწყებული იყო და სამწუხაროდ ნაკლები ახსნახ უკვე ის რაც 90-იან წლებში ხდებოდა, ეს ნაციონალისტურ ტალღაზე კვლავ საბჭოთა ნარატივის გამეორება. მერტის მხრივ აღმოჩნდა საბჭოთა კავშირი და გამოედით, მაგრამ ის ნარატივი სამწუხაროდ დარჩა საზოგადოებაში და დღესაც მოდის. მითები საკმაოდ ფართეა დაწყებული, ვთქვათ, დამოკიდებლების გამოცხადება არ სურდათი, გაგრძელებული იმით, რომ თითქოს მართველ პარტიას არ უყვარდა ქართული ენა, დევნიდა, არ სურდათ სახელმწიფო საშენება, არ იბრძოდნენ სახელმწიფოსთვის და რაც ბავარიას ბოლოს გაიქცა და ასე შემდეგ. ერთი ის, რომ მითია თითქოს დამოკიდებლების გამოცხადება არ სურდათ, იმით, რომ ამის წინაპირობების შემთხვევაში ამის გამოცხადებაზე 17 წელს უკვე საუბრობდნენ, მაგრამ ეს იმდენად მოულოდნელად ვითარდებოდა მსოფლიოში ვითარებობები და იგივე რუსეთის იმპერიაში 17 წლის განმავლობაში, რომ დამოკიდებლობაზე საუბარი მაინც რთული იყო და არც ერთი გარდა იმ ქართული კომიტეტისა, რომელიც საზღვარგარეთ მოქმედებდა და რომელსაც ქვეყნის შიგნით არ ჰქონდა პოლიტიკური გავლენა, ვერც ერთი პასუხისგებლიანი პოლიტიკური ძალა ვერ იყო და 1918 წლის ბოლოსაც კი, რომ საქართველოს დამოკიდებლობის გამოცხადება და მით უმეტეს შენარჩუნება შესაძლებელი იყო. ეს ერთადერთი მოხდებოდა დიდი ქვეყნის მფარველობისა თუ მხარდაჭერისა, რაზეც პრინციპში 17 წელსვე იყო პოლიტიკური დათაშორის საუბარი, თუმცა ფაქტი მოხდებოდა შესაძლებელი იყო საქართველოს დამოკიდებლობის გამოცხადება და ეს ასე ვთქვათ თანდები პოლიტიკური პროცესების შედეგად უკვე 18 წლის მაისში სრულიად შესაძლებელი იყო, როდესაც გერმანიამ გამოთქვა ინტერესი საქართველოს ასე ვთქვათ სატრანზიტო და საკომუნიკაციო სივრცის მიმართ და ამასთანავე ასე ვთქვათ დაცვის შესაძლებლობა შესთავაზა. იგივე რომ მაყურებლისთვის რო გასაგები იყოს, რომ დაუხედოთ 1917 წლამდე ვთქვათ პოლიტიკურ რუკას ევროპაში ძალიან ცოტა ჩვენი ასე ვთქვათ ზომის და პატარა ერის სახელმწიფოები არსებობს, იმიტომ რომ ამ პერიოდის სოფლიო ეს არის იმპერიების ასე ვთქვათ ეპოქა, ჯერ კიდევ პირველი სოფლიო ომის დასრულებამდე და იქ მცირე სახელმწიფოების ადგილი ფაქტობრივად პოლიტიკურ რუკაზე არ მოიძებნა. ეს რაც შეეხება დამოკიდებლობის გამოცხადებას, შემდეგ რაც შეეხება არ სურდათ მათ არ უყვარდათ ქართული ენა, ეს არის აბსოლუტური მითი, იმიტომ რომ პირიქით ევროპელი მეცნიერები დღესაც პირველ რესპუბლიკის ხელისუფლებას მოიხსენიებს როგორც ნაციონალისტურ ხელისუფლებას და ამას აქვს გარკვეული საფუძვლები, გამომდინარე იქიდან რომ აქ შემოღებული იქნა 18 წელს სახელმწიფო ენად ქართული, მოხდა მთელი ადმინისტრაციის დაქართულება, სწავლა-განათლების ქართულენაზე გადაყვანა, მიუხედავად იმისა რომ მაქსიმალურად ხელი ეწყობოდა ეთნიკური უმცირესობების ასე და კულტურულ საგანმანათლებლო უფლებების დაცვას, ისევე როგორც სამოქალაქო უფლებების, მაინც მოხდა მასობრივი ნაციონალიზაცია, როგორც იყო ენის საკითხი, განათლების საკითხი, იგივე გეოგრაფიული არეალების სახელის ცვლილება, აბრების ცვლილება ქართულ ენაზე, მთელი თბილისი და სხვა დიდი ქალაქების აბრები, მოხდა რუსულენოვანიდან ქართულ ენაზე გადატანა, ქუჩების სახელების გადარქმევა, როგორც იყო თქვა რუსთაველის ქუჩის დარქმევა და სხვადასხვა ქართველი ასე ვთქვათ გამოჩენილი პირების ქუჩების სახელწოდებები. ანუ ეს ნაციონალისტური პოლიტიკა არსებობდა და ეს მითია თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ. რაც შეეხება არც უკვე შეიძლება ირაკლი ჩვენ ასევე გავყვეთ ამ მითებს იმ მიმართულებითაც, თუ როგორი იყო კულტურული ცხოვრება იმ პერიოდის განმავლობაში, განათლების შესახებაც ახსენე, საინტერესოა რა ადგილი ეჭირა განათლებას, ადამიანების უფლებებს როგორ ექცეოდა ყურადღება და პირველ რესპუბლიკასთან დაკავშირებით ასევე ხშირად მოგვდის და ასევე ვიდეოშიც იყო ნახსენები კონკრეტულად ქალთა უფლებრივი მდგომარეობა მათი ჩართულობა პოლიტიკაში როგორი იყო? აქ მთავარია ქალთა ჩართულობაზე მაინც საკმაოდ საუბრობთ ჩვენ საზოგადოებაში და ერთფერდობის სიამაყის ნებას ყავს, მაგრამ მეორე არის ეს სწორედ განათლების საკითხი, ფაქტობრივად არ ვაქცევთ ყურადღებას. არა და პირველ რესპუბლიკის დროს მოხდა ის დიდი ძვრები, რამაც პრინციპში შემდეგ უკვე საზოგადოებაში განათლების როლი გაზარდა,
Zogadadat 1918 წლის ივნისიდან გაცხადდა, ნუ გამოცხადდა დამოკიდებს გამოცხადებიდან მალევე, რომ ვერ აშენდებოდა ვერანაირ დემოკრატიული სახელმწიფო, თუ არ შექმნებოდა მას საყოველთაო განათლების სისტემა, თუ არ ექნებოდა მას პროგრესზე დამყარებული, ასე პროგრესზე ორიენტირებული განათლების სისტემა, და სწორედ რესპუბლიკის დემოკრატიზაციის პირველი ტალღა დაკავშირებული იყო თვითმმართველობების გაძლიერებაზე, იმიტომ რომ დემოკრატია ქვემოდან უნდა წამოსულიყო და მეორე საფუძველი ეს იყო საყოველთაო განათლება. გამოდიოდა რომ 17-18 წლამდე ძალიან ცოტა სკოლა იყო საქართველოში და მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას განათლებას ხელი არ მიუწოდებოდა დაახლოებით 70-80%. პირველი ტალღა იყო სწორედ ეს, რომ უნდა შექმნილიყო ბევრი ახალი სკოლა, უნდა გაქართულებულიყო და მშობლიურ ენაზე მიეცათ საშუალება და ეს განათლების რეფორმა შემდეგ მისცემდა სახელმწიფოს მყარად, ასე ვთქვათ, დემოკრატიზაციის პროცესის გატარების საფუძველს, იმიტომ რომ თუ მას არ ეყოლებოდა თქვა თუნდაც წერაქვის ცოდნე მოქალაქეები, განათლებული მოქალაქეები იქ დემოკრატიაზე და დემოკრატიზაციის, ასე ვთქვათ, შემდეგ ტალღებზე რთული იყო საუბარი და გადარჩვაც. ანუ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი განათლება აღიარებული იქნა უფლებად. Da kvela mokalake, საქართველოს ყველა მოქალაქეს განსაკუთრებით სასკოლო ასაკის ფონეს უნდა შეძლებოდა განათლების მიღება. Დიახლი პოლიტიკა ორიენტირებული იყო იმაზე, რომ 1923 წლისთვის ეს განათლების რეფორმა არ იყო ერთწლიანი და ორწლიანი, 23 წლისთვის საქართველოში არ უნდა ყოფილიყო მოსწავლე სასკოლო ასაკის ადამიანი, რომელიც სკოლის გარეშე დარჩებოდა და ვერ მიიღებდა თუნდაც მინიმალურ დაწყებით განათლებას. დიახლი ირაკლი, ჩვენ მცირე დრო გვაქვს, აი ამ ნაწილისთვის აუცილებლად შეჯამების სახით შემაჯამებელი კითხვით უნდა გადმოვიდეთ თქვენთან. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ხშირად ახლა მე პირადად შემხვედრია, რომ თითქოს მოქალაქეები ულოცავდნენ 102 წლის, ანუ 102 წლად მოიხსენიებენ ამ დამოუკიდებლობის პერიოდს, თუმცა ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს საბჭოთა კავშირის მიერ ანექსირება 70 წლიანი ეს პერიოდი. ფაქტობრივად აი უნიშნელოვანესი წყვეტა. თქვენ ასევე ისაუბრეთ 90-იანების პერიოდზეც. შემოჯამებული კითხვა არის შემდეგში, რა ისწავლა სახელმწიფომ სწორედ თუნდაც პირველი რესპუბლიკიდან, თუნდაც აი ამ 70 წლიანი წყვეტისგან რა დარჩა, იზიარებს თუ არა იმ ღირებულებებს დღევანდელი სახელმწიფო, რაც ჩვენ 1918-21 წლებში ჰქონდა, საუბრობდით თანასწორობაზე, სოლიდარობაზე, განათლებაზე და სხვა მნიშვნელოვან ფუნდამენტურ პრინციპებზე, რომელიც დემოკრატიულ სახელმწიფოს უნდა ახასიათებდეს. თქვენი შეფასება როგორია, რა უნდა ისწავლოს დღევანდელმა სახელმწიფომ? სამწუხაროდ, დღევანდელი სახელმწიფო არ გრძნობს მემკვიდრეობას, არც პოლიტიკურად და არც რაღაც ამ ისტორიული კუთხით. და განსაკუთრებით მე გასაწყისში მცადე ამ თემის, ასე ვთქვათ, წამოყენება, რომ დღევანდელი სახელმწიფო არ, ასე ვთქვათ, გრძნობს პირველ რიგში იმ პოლიტიკურ მემკვიდრეობას, რომელიც სამწუხაროდ ამ ბოლო 30 წლების, ასე ვთქვათ, პოლიტიკური კრიზისებისათვის ძალიან გამოსადეგი იქნებოდა. ვთქვათ, ის რაც იყო კონსენსუსის გზით პოლიტიკური გადაწყვეტილების, ასე ვთქვათ, და ზოგადად ინსტიტუციების მშენებლობა, რომ არ ყოფილიყო კონკრეტულ მხოლოდ ერთ პარტიაზე დაფუძნებული, ის რაც პირველ რესპუბლიკას ჰქონდა კოალიციის მთავრობის სახით, რაც შემდეგ იყო, რომ პასუხისმგებელი თანამდებობაზე ოპოზიციური წარმომადგენლები ძალიან ხშირად ინიშნებოდნენ, განსაკუთრებით აკონტროლებდა თანამდებობაზე, როგორც იყო ეროვნული ბანკი, კონტროლის სამსახური, თქვათ, იგივე სასამართლო უწყება, უშიშროების სამსახურიც კი. ან ეს არის ის მემკვიდრეობა, რომელზეც წესით უნდა ხდებოდეს ეს საქართველოს პროპორციული არჩევნების საკითხიც. დიახ, ეს ყველაფერი, ეს პროპორციული არჩევნები იყო იმისთვის, რომ მაქსიმალურად ყველა ხმა ყოფილიყო ასახული და არ ყოფილიყო დაკარგვა და ყველა პოლიტიკურ ძალას, რომელსაც გარკვეულ რაოდენობის მოსახლეობა მაშინ დაახლოებით 4000-მდე მოქალაქე უჭერდა მხარს, ასახული იყო შესაბამის საპარლამენტო მანდატზე. და აი ეს თავი, რასაც ჩვენ დღეს სამყაროდ ვერ ვცნობთ ამ პირველ რესპუბლიკასთან კავშირში და რაც აუცილებელია დღევანდელ პოლიტიკურ რეალობიდან გამომდინარე, ეს არის, რომ უნდა მოხდეს პოლიტიკურ ძალთა კონსენსუსი, თუ რა გზით ვითარდება სახელმწიფო და პასუხისმგებლობის გადანაწილება უნდა მოხდეს არამხოლოდ ერთ პოლიტიკურ ძალაზე, არამედ ყველა პასუხისმგებელ პარტიაზე, რომელიც პოლიტიკურ სისტემაში არის. ეს იყო პირველ რესპუბლიკის პერიოდში, მიუხედავად იმისა, რომ 94% მხარდაჭერა ჰქონდა ერთ პარტიას სრულიად დემოკრატიულ არჩევნებზე. ამისთან მიუხედავად, ის მცირე პარტიები, რომლებიც თქვა რაღაც ძალაუფლებას მაინც გააჩნდათ და მხარდაჭერა გააჩნდათ, ჩართული იყვნენ პროცესში. ისინი არ იყვნენ გარიყული და ეს აძლევდა პრინციპში იმის საფუძველს, რომ ქვეყნის შიგნით 1921 წელს არასდროს არავითარი საფუძველი ან გადატრიალების, ან არასტაბილური პოლიტიკურის და ის, რაც მოხდა 21 წელს, იყო წმინდად გარე სახელმწიფო, ასე ვთქვათ, რუსეთის სახელმწიფოს მხრიდან გარე აგრესია და ოკუპაცია და არავითარი შიდა გადატრიალება ან შიდა არასტაბილურების შედეგად უცხო ძალის შემოსვლა. დიდი მადლობა ირაკლი. ირაკლი ირემაძე იყო ჩვენი სტუმარი, ისტორიკოსი, მკვლევარი.